მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ Need for Speed-ს იკუშასთან ერთად. მოგესალმებით. და ჯიგრებო, როგორც გითხარით წინა სერიაში, რომ და დაწერეთ მეთქი კომენტარები თუ რა მანქანა გინდოდათ რომ დაგვეტუნინგებინა, ძალიან ბევრი ითხოვდით Nissan GT-R-ს, მე მგონი. ვა. სპეცს, ანუ რა. და დღეს ჯიგრებო წამოვიდეთ და დავატუნინგოთ ეგ მანქანა და ვნახოთ ერთი რა გამოგვივა რა. გარაჟში შეტანე. გარაჟი. წამოშევიდეთ ახლა გარაჟში ჯიგრებო და დავატუნინგოთ. ძალიან კარგი. ეხლა დავიწყოთ. მოდი ეს გავყიდოთ, რომ გარაჟი რატო გაყიდი ბიჭო? გარაჟები სავსე მაქვს. და ეხლა ვნახოთ, მოდი თქვენ ითხოვდით. არაფერი მანქანა არ დაამატეს, არა? მოიცა, აი ამ მანქანას ითხოვდნენ, მოიცა აქ მაქვს. ეს ასიდივია ძმაო? მოიცადე, რომელია. არა, ეგ დატუნინგებული მაქვს, მოიცადე. თა. მინდა ეგა? აი ამას ითხოვდი, ხო? აი. GT-ს, ხო? მე აი ამას ითხოვდი თქვენ, მე მგონი ორია. თუ სპეცის ითხოვდნენ ბიჭო. ორია აქ. ერთი არის 17-იანი, ერთი 15-იანი. მოდი დავატუნინგოთ ჩვენ ეს ახალი. მე მგონი მეტი არ არის, ხო? არის სპეციც იქნება. გადავათვალიეროთ, არ მოდი ვნახოთ. ახალი მანქანა ხო არაფერი არის დამატებული? არაფერი. და მოდი ჯიგრებო შევასრულოთ თქვენი თხოვნა და დავატუნინგოთ აი ეს პიპია. და ვნახოთ ერთი აბა როგორ აბა ერთი რა ვეში არის. ვნახოთ ერთი აბა რა კაცია. როგორი ეწყობა შეხედეთ. რა გიჟია. აა რა არის? ბიჭო არა აქვთ, არა აქვს არაფერი, არანაირი ტუნინგი არა აქვს. მე გადაოლი? როგორ არა აქვს ბიჭო შანსი? აჰა, აი ყველაფერი აქვს დაკეტილი, ხედავ, კლიკი არის. ანუ არანაირი ტუნინგი არ არის ამაზე დადებულიო. მიხვდი? ანუ არანაირი ტუნინგი არ დაუდიათ ამაზე რა, არ ატუნინგდება, არის ესე როგორიც არის. გაიგეთ ჯიგრებო, არანაირ DLS-ებს არ ადებენ, არაფერი, ეს თამაში აქვთ ვაფშე მიგდებული, ასე რომ ვთქვათ რა და ნახე დატუნინგებაც კი არ შეგვიძლია. Ningun pieza disponible, ანუ რა. მე მაშინ სხვა იყიდე რა. ხო, რა მეორე იყიდე. არ ატუნინგდება, არა აქვს თვითონ თამაშს არა აქვს ის ფუნქცია რომ ეს დაატუნინგო. ეხ, ძალიან სამწუხაროა. გამოუშვებენ რაღაცას და всё, ყველას არ აქცევენ. აი აი მაგაშია პრობლემა, ძმაო. არ გაყიდვა იქ? არა, ეს გარაჟში შევინახე. რომ ვიყიდო ის მეორე, იქნებ ის მეორე მაინც იყოს. აი ეს ისაც ეგრე იქნება, მაგას თუ არ აქვს, მას ვაფშე არ ექნება. თუ არ და მე ნახოთ იმასაც თუ არ აქვს, მაშინ ჩვენ ამოვირჩიოთ რამე და ის დავატუნინგოთ. კომენტარებში ეს დამიწერეთ და რა ვიცი. აი ეს არის 2015-იანი. ნუ ნახოთ, იქნებ ამას მაინც რამე ქონდეს. ვაიმე ხა მაგასაც თუ არ ქონდეს. რა იცი, ეს ამას გავყიდი, იმიტომ რომ არანაირი აზრი არ აქვს. მაგის ყველას რა აზრი აქვს, თუ არაფერი არ აქვს ეგ. ტყუილა აბა. ხო, აი ამას აქვს ტუნინგი. ო! ამას აქვს ჯიგრებო ტუნინგი. აა, უჰუჰუჰუ, ეს ნახე რა გიჟია. აუ, უკნიდანე? უნდა დააყენო და მერე ნახავ, ისე მერე ნახავ რა. მე მგონი ჯობია ჩვენ თვითონ ვიჩაჯოთ, არა? რა თქმა უნდა. ჩვენ მასზე ავაწყოთ რა. ეს არის მე მგონი ყველაზე კაი, არა? აი ეგაც მაგარი და ეს მეორეც მაგარი, ეგაც მაგარია ბიჭო. აუ, ესეც მაგარია. მოდი ეს დავაყენოთ. აუ, რავი დააყენო. მაგრამ უხდება, რავი. ეს დავაყენოთ კიდე. ვა, ეს იმენა სპეცის ცხვირია. აი ძმაო, ესა. ესაც მაგარია. ეს ხო? კი, ეგაც მაგარია და ისეც მაგარია. აი, ეგ ეს ხო? ეგა. ეს დავაყენოთ. ეგა. ხო, უხდება, ძალიან მაგრად უხდება. მოდი აქედან ხა ჩვენ დავაგდოთ პასატკა. ესე. გვერდებზე, აბა, რა შეგვიძლია? არაფერი. მარტო ერთი ცალი აქვს. დააყენე ეგას რავი. დავაყენოთ. სილამაზის მიზნით. აბა აქ. აქ არაფერი. იყიდვა ვერ იყიდი. არ აქვს მანდ არაფერი. აბა ეს გვერდები ვნახოთ. ო, ერთი აქვს. ეს კაი, ერთი აქვს, მაგრამ კაი. ეს დაკეტილი გვაქვს. დანარჩენი ესეც ესე ეს დაყენებულია, სარკეები ვნახოთ. რებია პროსტა რა. აი. კიდე აქ. ეგა. ეს ხო? თუ ეს? ეგა. ეს. კი, კარბონიცა ძმაო. მაგარია ძმაო. ყველა ვარიანტში კარბონის. ეს შევაგდოთ? მოხდება სხვათა შორის. მოხდება, კი. კარბონისა ეგრევე მოსდევს, ნახე. აბა აქ ეს დაკეტილია, ჩემო კარგებო, ეს აი ნუ იცვლება ბიჭო. აქ ეს დავაგდოთ? მე მგონი ყველაზე კაი ის არის, აი ეს. მე ეგ არის ყველაზე კარგი. ყველაზე კარგი არის ეს. აქ რა თქმა უნდა ავირჩიოთ ეს. აბა როგორ ჩtildeები? აქ დავაწეროთ. ეს დავაწეროთ. ესე და აქ შევუცვალოთ. მე ეგ დააყენე. ეს დავაყენოთ, კი ბატონო. ქურჩთელები იძახდი ხო შენ, ნიკუშ? აბა ერთ როგორ ჩtildeები? ეს რა არის? ვა, ვა. დიდი არაფერი არ არის. ხო, უბრალოდ აი ამას. ეგ, ეგ. მე მგონი თავისი ჯობია. არა? თუ ეს ჯობია? ეგეც კარგია. დავაყენოთ ეს რა. კაი გამოყვანილობა აქვს. გრუჩტელებში ვნახოთ. ეს დავაყენოთ? ნუ თავისები უფრო მოხდება. არა? მეც ეგრე ვფიქრობ. თავისები უფრო მოხდება. ხო, ეს უკვე შეცვლილი გვაქვს. აქედან ყველაფერი დაყენებული გვაქვს. აბა აქ სპოილერებში. აქ არაფერი, აქ რა ხდება? ვა! 2100 ბიჭო. აუ, ესაც მაგარი. 21. აი ეს არის, ეს დამევა მე. შენ რომელს იძახი? მოიცა გადი გადი გადი. მე არც იქ არა. აი ეგ. არა ბიჭო, ძალიან ისინი ამობირცვლილები აქ. ეგ? აი ეს, დაბალი თუ ან ეს, აი ეს, ცოტა დაბალიც. არ ვიცი, კაია, აი ეს. არა ბიჭო, არა. არა? აბა რომელი? ეს, ეს. ო, ცოტა იმდეგეთ მოიჩი რა. ეს? ახე რა მხირა რა. მაგას ვიძახი, ძალიან მაღალია რა. გვერდები არ ებერება, არა? არა. აბა ეგ დაყენე. აბა ამაზე იძახდი შენ. როგორია? ცუდია? მიყვეს. ყველა ყველაზე კარგი ეგ არის. ეს ფანჯრები სპონჩი რა ხდება ეხლა აქ? ფანჯრები ჩვენ ვაფშე ჩავაშავოთ ესე და ეხლა დისკებისკენ ვნახოთ რა გვაქვს. ესე დავაყენოთ. კაი, აქ აი აქ გვაქვს დისკები. ო! კოსმო. ეს არა ხო? აა, ბიჭო, სპეცის დისკები უნდა იყოს აქ. არა? ნახე რა. ესენიც მაგრებია. ესენი? კიდე, სპეცები ვნახოთ თუ არის, თუ არა და არ არის. არ არის სპეცები, არ არის ბიჭო. ისინი დააყენე. ცოტა დისკები აქვს. რო იძახოდი ისიც მაგარია, ის დააყენე. ეს ხო? ხო. ეგ მოუხდება, ნახე თუ არა. თუ არა და გადააყენე მე. ხო. აქ. ესე. აპლიკარ. ო, შავიც რა მოხდება რა შავი. შევაგდოთ შავი? ო, შავი მოხდება. შევაგდოთ შავი. კაი, აქ გვაქვს, დავაყენოთ ეს და ესაც დავაყენოთ. აჰა, აქ მორჩა. ახ მოხდება შავი გიჟია ბიჭო. კი. მაგრად მოხდება. დაბლა აი აქ. პოკრიშკა მგონი ძალიან სქელია რა? არა. ხო? ძალიან სქელია მართლა. ხო, რა? ხო. პაკრიშკაც უნდა შევუცვალო. პაკრიშკა ძალიან სქელია. ძმაო. აქ უნდა იყოს ერთი ძალიან წვრილი პაკრიშკა. მოიცა? უნდა იყოს. დეგა. ეს მიყენია. აი ეს იყოს თავისი. ესე. მშვენიარია. გვერდზე ვერ უნდა გამომიწიო მერე პაპირის ისინი? ხო, აბა. დავაყენოთ ეს. დავაყენოთ. ეს თავისი იყო ეს. ესე. აქეთაც ყოფილი, მოიცა? აქეთ ერთი მოხდრეებია. არ მოვუხდები. ხო, არა, ესენი არა კაცი. არა, ბიჭო. ის ჯობია მგონი. ის ჯობია ყველას. ვერც წეღან დავაყენეთ. რომელი ეს იყო, ხო? რა ღირდა? 1000 რაღაც. აი ეს იყო, ხო? ეს არის. ეს არის ჯიგარო ეს. ესე. ესე და ესეც გავაშალოთ. აუ ტუნინგები ნახე რა ტუნინგები არ გაინტერესებს? აჰა, წამო ეხა შევიდეთ ტუნინგებში. აი ისინი ძალიან ბევრი პაკრიშკები. ხო, ბევრი მეუბნებოდით, რომ ხალხის ტუნინგები ისე ქენო. დააყენე ხოლმეო და დავაყენე. ნუ აიჩენე პროსტა რა, როგორ ეს ძალიან არის. ცოტა გამოცდა გამოცდა ხო არა? ესე ხო ნახევრებზე. მგონი კაია. ნუ ეს ცოტა შევწიოთ. ეს არის, კაია. აბა წავიდა. წამო ხა ჯიგრები შევიდეთ აბა ტუნინგებში ხალხს რა ტუნინგები აქვთ ამ მანქანებისთვის. ჩამოტვირთვას. აი ეს მეოთხე მაგარი იქნება. მეოთხე? ი. აუ ესეც ნახე. ჰა? კი, აი მეოთხე ძმა როგორია? ეგ მეორეა. მესამე, ეს არის მეოთხე. აჰა. ნახოთ. ეს? არა, მოიცა ცოტა დრო უნდა ეხლა ამის ჩატვირთვას. უნდა ეს ნახოთ. მე ყველაზე კაი ის. ესეც მაგარია. ეს რა? კი. ცუდია? სადე, აბა ეს ვნახოთ წითელში როგორი პონტია. ვა! კაია ესეც. მაგრა უხდება ეგაც. აბა სხვა შავი, აბა ეს შავი როგორშია ერთი. აა, ესეთ პონტში. აბა ეს ნახოთ სხვა ნახოთ. აი მწვანე რა არის. არა, მაგას ძალიან ისე არ ჭებაჭია. მე აი ყველაზე მაგრა ეს დამივას აი რა. აი ეს. შეაგდე. ეს დამივასა მაგრად. ასე რომ ეს დავაყენოთ ბიჭებო. ესე. ეხლა გავიდეთ აქედან და ესენი პარამეტრები გავასწოროთ, ამას ყოველთვის დრიფტის გინდა? ასე რომ დრიფტიც რო იყოს და თან მოიკიდოს ცოტაც. ხო. აიცადე, არა კაცო. გადექი მანამდე. აი ეს. დადგა ხო? კი, რა თქმა უნდა. ეხლა ვუწყობთ დავაყენოთ ნაწილები ჯიგრებო და გავიყვანოთ ჩვენი ბესტია გასასინჯად ერთი როგორია. ხო, ძალიან ბევრი იძახდით, რომ კლავიატურას ხმა აქვთო და ხმა აქვთო და დიდი ბოძი გიხდით ყველას, იმიტომ რომ ძალიან ცუდი კლავიატურა მაქვს და ვეცდები რომ რაც შეიძლება მალე შევცვალო. პატარა ფულს მოვიგდებ თუ არა, აუცილებლად შეცვლილი კაი კლავიატურას ვიყიდი ჯიგრებო. ეს ესაც დავაყენოთ. ხო, იმია კიდე, რო დრიფტ ავებ ხოლმე, გაიგე? ძალიან მაგარი ჯახა ისა ბრახაბრუხია კლავიატურას. ხო. რა ვიცი, ვეცდები რომ კაი კლავიატურა ვიყიდო, რომ აღარ შეგაძუხოთ კლავიატურის ხმა. ესე. რამდენი დაიდგა ესე? არ ვიცი, ვნახოთ. აა 400 არ დადებს ახლა. არა, 400 არა, 378 წერია. ესაც დავაყენოთ. ფული ჯერჯერობით გვაქვს, ასევე რამდენიმე მანქანის ხო და მაგის დაიდგას. შევძლებთ. ეს დავაყენოთ. ესე. ესეც დავაყენოთ. რამდენი ნაწილები აქვს, არა? დახსნილი გვაქვს ყველა? მე მგონი კი. ძალიან მე მგონი ერთია გასახსნელი თუ ორი, იმიტომ რომ მისიებზე ხსნის. და ეგ არის. თუ არა, თუ ყველა გახსნა აღარ მახსოვს კარგად. ვსიო, ეგ არის. ჩვენი ბესტია. მოიცადე ერთი თვალი შევავლოთ. რაღაცაც მოგვცა, რაღაც. აი, ჩვენ იქიჩი. ნახე როგორია. ხო არის მხეცი. როგორი ლამაზი გამოუვიდა. კი. მოდი ახლა წავიდეთ ჩვენ გზაზე, სადაც ვსინჯავთ ხოლმე როგორია. და ვნახოთ ერთი რა გამოვიდა. და წავედით აბა ეხლა ვნახოთ როგორია დრიფტზე ეს ბიბია. ახ რა ლამაზია. მაგარი, ძალიან გიჟია. აბა ერთი გავსინჯოთ ხმა. აბა? აია? აუ ძალიან გიჟია, ძალიან გიჟია. აუ იმას არა აქვს ტუნინგი, თუ უნდა გადაიღებ იმას. მაგარია. ხმა არამე ყველაფერი ძალიან კარგი აქვს. ამო შევცდით. ეს სპოილერი არ უხდება? კი. გეუბნებოდი უხდება მეთქი. უხდება. აბა წავედით ერთი მოვსინჯოთ ჩვენი გიჟი. ნახოთ ერთი რა გამოგვივიდა. იცი იმ დისკებმა ვაფშე დახატა ბიჭო. აა ესე კამერა. აჰა, აი ესე გავასწოროთ. აა, ჯერჯერობით კარგად იქცევა იქუშ. მისანია ძმაო. მას ახლა რომ დავუმუღამებთ და გავუსწორებ, ძალიან კარგი მანქანაა, ნახე. აი რა დრიფტობს. კი. მოგდოს ბიჭო. მაგარია ტო. ძალიან კარგი მანქანა. თან გაზზე ვაფშე ხელს ვაფშე არ უშვებ. არა. რა ვიცი. მოთამაშეა უყურე რა. რა ვიცი ვინ არის რო. აბა წავედით ახლა ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი დრიფტი. აა ცოტა იკიდება, და დაწევა უნდა მე მგონი რა, ძალიან ცოტათი კიდე და ეგ არის. მაგრამ როგორც ხედავთ, მანქანა მოგდევს. მანქანა მოგდევს. უარს არ იძახის რა ძმაო. შეხედე ძმაო. ეს თო ბარახებზე მოგვივიდა, მაგრამ სტრაფიც არის. თან ეხლა გავსინჯავთ კიდე ხიდზეც როგორია. ხა ძალიან მივიდა. კაი რა სიტყვიო? აი მე მომეწონა. კაი როჟაა რა, ხმაც მაგარი აქვს. ძალიან მაგარი ხმა აქვს. სპეცია ისა? ხო. თუ მეორე იყოს. არა, ეს მე GT-ია ჩვეულებრივ. ის იყო სპეცი რომელიც ჩვენ ვიყიდეთ. ო რა ადებენ ბიჭო, რომ მრავალფეროვანი ტუნინგი. მერსედესსაც არ უდევს, აი ზუსტად ეგეთ პონტშია მერსედესიც. არანაირი ტუნინგი არ აქვს მერსედესსაც. წუთი და ორი წუთი და 7 წამი. ნორმალურია ეხლა, როგორც ახალი ნაყიდი მაქვს და კარგად არ ვიცნობ მანქანას, ნორმალურია, თორე შეუძლია რომ წუთი და 90-იც გააკეთოს რა. შეუძლია. კარგი მანქანაა. მოდი ახლა გავსინჯოთ სისწრაფეს ერთი რამდენს დადებს. ნახოთ, ჩემო კარგებო. ეს უნდა გვქონდეს ჩვენ. აი აქ. აი აქ. გადავიდეთ და ვნახოთ ერთი აბა. და. მოვედით იქუშ დანიშნულ ადგილას ძმაო. ეხლა წავიდეთ. და ვნახოთ ერთი რამდენს დადებს ეს პიპია. ნახეთ, აი ამას მოусმინეთ რა მაგარი ხმა აქვს, ყურეთ. ნახე რა მაგარია, ა? ძალიან ბესტია ხმა აქვს რა ჯიგრება. წამოვნახოთ იქუშ აბა ერთი რას დადებს ძმაო. შენ რამდენს ფიქრობ? ჰა? 402 დადებს ეგ ფაქტია ძმაო, რა. 400 არა, მაგრამ 380 ფიქრობ? წავედით აბა იქუშ. 380 შენ ხო? 390 მე. 390? ხო. ო, ცოტა ეგ გაგვიჭირდება. მაგრამ 390 მე ძმაო. ნახოთ 390 თუ არ დადოს რა. ნახოთ ვენახი. თუ არ დადოს პროსტო. მანევრი ძალიან კარგი აქვს. შოფერი ეხლა როგორ იყოს ეგ არის? მეშვიდე და მერვეში გადატანა უჭირს ძალიან ძალიან. ბიჭო, როგორ დაიჯახო? ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. აი რო დაიშვებ უკვე არ გადააქვს ბიჭო, მერვეში არ გადააქვს. თუ მერვე ვაფშე არა აქვს. დაუნიტროვებ. 395 ბიჭო. 395 დაიდგავდა კიდე. ძმობას გაფიცებ. გზა აღარ ამყოფნიდა ძმაო. გზა აღარ ამყოფნიდა. მე ჩვენ შენ 380 შენ კიდე. ხო. და 395 დადო. და მე კიდე 390 მეთქი. 15 დადო კიდე. საღოლ ძმაო, საღოლ, საღოლ, საღოლ. მაგარი მანქანაა ჯიგრებო. არ შემცდარ ხართ რა, იცით მოკლედ რასაც ითხოვ და რაც გემოვნება იცი, აი ჩემი რა. იმენა იცით რა ძმაო კლასი რა. იცით გემო ძმაო. მოდი მე დღეს აქ დაგემშვიდობებით ჯიგრებო ამ ვიდეოთი, იმედია მოგეწონებათ. დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და რა ვიცი, დამიწერეთ მომდევნო ვიდეოში რის ტუნინგი გინდა გავაკეთოთ და რომელსაც უფრო, რომელი კომენტარებიც უფრო ბევრი იქნება ერთ მანქანაზე, ანუ მაგალითად თუ ბევრი დამიწერთ გიორგი, Porsche დაატუნინგე, Porsche, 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 დავატუნინგებ Porsche-ს. რა თქმა უნდა, ხა. ძალიან ბევრმა რო დამიწეროთ, მე Porsche მინდა, მე BMW, მე ის, მე ის, მე ის, ახლა რა თქმა უნდა, ერთ ვიდეოში ამდენს ვერ დავატუნინგებ. რა ვიცი, დამიწერეთ კომენტარებში და აუცილებლად დავატუნინგებ იმისას არ ქონდა ძმაო სპოილერები. რა ვქნათ, თქვენ თვალით ხო ნახეთ რომ არ ქონდა იმისას სპოილერები და იმიტომ გავყიდი. კარგად იყავით ჯიგრებო და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.